შემდეგ მას სტუმარმა ალიკა გითოლენდია 2010 წელს ჰელმანდის პროვინციაში აფეთქების შედეგად ორივე ფეხი დაკარგა. მაგრამ ფეხზე მაინც მყარად დადგა, იმდენად მყარად, რომ დღეს მაგალითს აძლევს ჯარისკაცებს. გმირული სულისკვეთების ცოცხალი მაგალითი სტუმარის სტუდიაში. ოფიცერი დაიღუპა მუხრან შუკვანი. ماشي مزات خط مدي كاتس شما تجين لو بيتني ديو ديت أوبراتسيا زي مخران شو قاني قن شمي اسمه تاوري وندا أوبراتسيا اسم شو لو بيز بريو تشي كاغو سن سيسخلي سادات بوزيسي بي داوي كاويت تا شمي اسمه تاوري ان مخران شو قاني مسخور بلاس ناي بريز قيام وندا تا خلو بيتر تشوي دروات وتس شمدك قد ممتس راتسي دانرو وني دا وندا شما مقوانا دام خماري جغوبي تان ჩვენი ასმე თაური მოხრან შუყანის ცხადარი უნდა გამოგვესვენებინა და მაგ დახმარების ჯგუფი რო შემომყავდა მაშინ აუბეთქდი ნაღმზე სადაც ორივე ქვედა კიდურები ადგილზევე დაუკარგე და მქონდა მარცხენა ხელის მეზდაბლა დაზიანება სადაც ძლივს გადამეჩინეს ძლივს შემინარჩუნეს ხელი მერე დაახლოებით 9:30 საათი კიდე გონზე ვიყავი, მერე ვერ ფრენში, თვითფრენავში გამთიშეს, რაღაც MC გამიკეთეს. და მე დაახლოებით 1 თვე კომაში ვიყავი და 1 თვის მერე გონზე რომ მოვედი. დაახლოებით 1 კვირა 10 დღე სტრესში ვიყავი და მერე შემდეგში უფრო დაუდექი მყარად ამ ყველაფერში იმან დამეხმარა რომ სანამ ავღანეთში მივდიოდი ყველაფერს მზად ვიყავი. სიგვილისთვისაც კი. რას ნიშნავს აი ამ დროს ყველაფრისთვის ვთქვათ, როგორ ხარ ხოთ ხოლმე? ანუ როცა იცი რომ შენი სამსახური რას მოიცავს, რა გავალდებულებები გაკისრია და სად მიდიხარ და რისთვის მიდიხარ, ეს უკვე ისეთი სამსახურია რომ ყველაფრისთვის მზად უნდა იყო, როცა ომში მიდიხარ, როცა იმას ფიქრობ რომ ეს დამნაშავე მოკლე იმასაც უნდა ფიქრობდე რომ შეიძლება დაგასროს და აქეთ მოკლას. გონზე რომ მოვედი ორი კვირა მქონდა იმის გაანალიზების პერიოდი რომ უბრალოდ აწი რას ვიზამ, რა შემიძლია და ასეთ რაღაცა და მე რო ჩამოვედი საქართველოში ხუთი თვე გერმანიაში ვიყავი. და იქ დაიმედებები რაღაცა მარა ვიცოდი ეს რო რაღაცები გადამეტებული დაპირებები და რაღაცები იყო რაღაცები ანუ რაღაც ესეთი პროტეზებია რო ხელი შეხებასაც გრძნობს და რაღაცები მაგრამ ვიცოდი რო გადამეტებული ისინი იყო მაგრამ მე მაინც იმით ვიმაგრებდი თავს რო კიდე მინდა გავაკეთო საქართველოსთვის რაღაც მნიშვნელოვანი და ყოველთვის ვეძებდი იმგზებს ყოველთვის ეძებდი რომელი გზით შეუძლებდი ამის გაკეთებას და თავი დღესდღეობით კიდე შეერაღებულ ძალებში ვირიცხები და ვცდილობ ყველანაირად დავეხმარო ჩემი გამოცდილებიდან შეიძლება ითქვას შეცდომიდან და რას გულისხმობ აი უბრალოდ ხო შეიძლება ყველაფერი თავიდან აიცილო. მე უბრალოდ ჩემი შეცდომა იქ არაფერი არისო პრინციპში, იმიტომ რომ მე გავურბოდი გაწმენდილველზე, სადაც ნაღმზებმა გაწმინდა, მაგრამ არის ასეთი ფაქტორი, რომელიც ნაღმს აკეთებენ ამზადებენ ისეს, რომელიც ნაღმზებნი ვერ პოულობს. ხო და იმასაც ვაუბნები ხალხს რომ ისიც რომ უნდა გაითვალისწინონ და მიუხედავად იმისა რომ გაწმენდილია მაინც სიფრთხილე გამოიჩინონ და რაღაც თავი საკუთარ გამოცდილებიდან გამომდინარე ამით რითაც შემიძლია ვეხმარები და რა ვიცი ახლა მზადები რეკორდისთვის ცრუაში მინდა რეკორდი დავამყარო ავღანეთში რომ ჯარისკაცები რატომ მიდიან?
აი გეტყვით, ბევრი ფიქრობს იმას, რომ ფოლის გულისთვის მიდიან და მე იმას ასეთ შეტყობინებას ვეტყოდი მაგათი დედაც ერთი. მე იმას ვიტყვი, რომ ბევრი შეიძლება მართლა ერთი ზოგიერთები მიდიან, რომ მუშაურობა რაღაცა და ახალგაზრდა ბიჭი რააკეთოს და ჯარში მიდის. მაგრამ თუ იმის სიყვარული არ აქვს, რომ ფორმა ატარო და იარაღი იმის რაღაცა მუღამი არ აქვს, ვერ ჩერდები ჯარში. ისინი каранტინიდან მიდიან და ურჩევნია ქუჩაში იდგეს, მაგრამ როცა იქ მიდიხარ რაღაცა ის მაინც აი კაცი რო ხარ და კაცურს რო აკეთებ, ქვეყანას იცავ, იარაღი ფორმა და რაღაც კაცული სამსახური რო არის, გიყვარდება მაინც აი მუღამში შედიხარ. გინდა რომ უფრო მეტი და მეტი გააკეთო და რაც ავღანეთში წასვლას ეხება, ეს ყველაზე პირველი არის პრესტიჟი. საქართველოს პატარა ქვეყანაა და ვერავის ვერ მოერევა თავისი ხალხის სიმრავლე, ჯარის სიმრავლე და არც დაგვეკვეხნება იმდენი შეიარაღება არ გვაქვს და თუ ვინმე მხარდაჭერა არ გაუკეთებს, აქეთაც არავინა და გავიკეთებს მხარდაჭერაზე. ამას უბრალოდ ბევრი ვერ ხვდება, რატომ იდის ქართველი ჯარი ავღანეთში და ეძახიან სხვის ომს. ხო და ხელფას ფულის რაც შეეხება, მე მაგალითად როცა მაგ იმდენი ხელფასი რო თვითონ თვითონ მეყოს, მე ავღანეთში იმის გულისთვის არ წავალ, რომ ანუ ელემენტარული სიკვდილზე არ წავალ ფულის გულისთვის. რავი, ჩვენი გადასაწყვეტია ყველაფერი. კარგია რომ ეს არჩევანი გააკეთე და კარგია რომ ეს არჩევანი გააკეთე, რომ დღეს შემთან მოხვედი სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა.